საქართველოს პარლამენტის კულტურის კომიტეტზე საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმეების ანგარიში მოისმინეს. დოკუმენტი საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის თავმჯდომარემ ვასილ მაღლაფერიძემ წარადგინა. მან ყურადღება გაამახვილა მაუწყებლის საქმიანობაზე, ისაუბრა ჩატარებულ აუდიტზე, მისი განმარტებით შემოწმების შედეგად არც ერთი შენიშვნა არ გამოთქმულა. სხდომაზე საუბარი შეეხო მაუწყებლის ახალ შენობასაც. ვასილ მაღლაფერიძის თქმით, მშენებლობა 28 აგვისტოს ოფიციალურად დასრულდება. ახალ შენობაში უპრეცედენტო მასშტაბის და სიდიდის პავილიონები იქნება. მისი თქმით, კულტურა არხის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და ისაუბრა იმ პროექტებზე, ფილმებსა და შოუებზე, რომელსაც მაუწყებელი მაყურებელს თავაზობს. დღესვე კომიტეტზე ახალი სპორტული არხის მაუწყებლობაზეც იმსჯელეს, რომელიც რამდენიმე კვირაა დაიწყო. აუდიტის დასკვნაში არ არის არც ერთი შენიშვნა, არც ერთი ხარვის შესახებ, ეს მოგეხსენებათ, არც სახშირი მოვლენაა და გარკვეულწილად ეს ნიშნავს, რომ მენეჯმენტმა ნამდვილად კარგად და დადებითად იმუშავა. ფინანსური თვალსაზრისით ამაზე მეტი შეფასება წარმოუდგენელია. მეორე უნდა გითხრათ, რომ 28 აგვისტოს სრულდება მშენებლობა, 28 აგვისტოს ახლა და ყველას გეპატიჟებით, მე უნდა გითხრათ, რომ ცოტასა აქვს შენობა ნანახი და ეს იქნება მნიშვნელოვანი შენაძენი, მათ შორის ქართული კულტურისათვის, იმიტომ რომ ეს არის, გარდა იმისა, რომ გაიუმჯობესებ მდგომარეობას, მას ახლავს ხუთი დიდი სტუდია, რომელსაც ანალოგია არა აქვს. არა აქვს შეიძლება იყოს კავკასიაშიც, მაგრამ კავკასი საქართველოში ნამდვილად არ აქვს და უკვე ნახეს რეჟისორებმა, უკვე აი ცოტა ხანში დატვირთვა დაიწყება მისი და არის ყველა აკმაყოფილებს ძალიან მაღალ შედეგებს ეს ფილმების გადაღებისთვის, რომელიც თვალსაზრისით ჩვენ გარკვეულწილად დიდი ნაბიჯები აქვს საერთოდ ქვეყანას გადასადგმელი. ჩვენ პრიორიტეტების შემცვალეთ მე წინა სხდომაზე ვთქვით და ახლა ეს უცებ არ ხდება ხოლმე დიდი გემივით, არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, უცებ ვერ უხოს, მაგრამ უკვე დაწყებული გვაქვს ჩვენ და არის კლასიკაზე და ისტორიულ ფილმებზე აღებული და ორი ფილმია ახლა ამცოში ჩაშვებული. ასევე თქვენთან ახლა პირველად ვაბოლებ, რომ დაწყებული გვაქვს მუშაობა და შემოდგომაზე შევა დიდი მეგაშოუ ფოლკლორის, ეს იქნება როგორც დათვალიერება, რეგიონები და აი ესე ვთქვათ ამათი წარმოჩენა, ტალანტების არსებული ანსამბლების და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზული მეგაშოუა, ასევე მნიშვნელოვანია სპორტის არხი. იყო ტელესკოლა, შემდეგ ტელესკოლამ თავისი როლი შეასრულა, სამაგიეროდ გაკეთდა სპორტი და მე მგონია, რომ ეს დიდი საქმეა ნამდვილად, იმიტომ რომ აი საშუალებას გვაძლევს, რომ წარმოვაჩინოთ სპორტის ისეთი სახეობები, რომლებიც მანამდე ვერაფერ მოხდებოდნენ, ესე ვთქვათ, ტელეეკრანზე. ვერასაკვირველია, კულტურა დარჩება ჩვენთვის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად და მე ახლა პირადად შემიაზრია, რომ ქვეყანა რაც უფრო თანდათან დამშვიდება და საქმიან რეჟიმში გადავა, მე გლობალურად გულისხმობ, ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ფუნქცია ეს იქნება, სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი და შეუძლია მან აიღოს. ეს არის ფილმები, ეს არის სწორედ ეს შემეცნებითი გადაცემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.